Me var Michael Geşvili, ეს არის პროექტი ბონის ეზო, ვარ მარკეტინგის სამსხურის უფროსი. Ჩვენი სტუმრების 80% არიან ტურისტები. Კომპანია გრძნობს პასუხისმგებლობას მათ მიმართ და ცდილობს უფრო სიღრმისეულად გააცნოს ქართული კულტურა და ტრადიციები. 2017 წელს წისქვილი ჯგუფმა 60,000 ტურისტს უმასპინძლა. Სწორედ ამის შემდეგ გაჩნდა იდეა, რომ მიგვეღო მონაწილეობა ამ ნომინაციაში. Queen Sezo არის განსაკუთრებული პროექტი, რომელიც გარდა სარესტორანო მომსახურებისა და ტრადიციული ქართული კერძებისა, სტუმრებს თავაზობს თეატრალიზებულ ინტერაქტიულ შოუს, სადაც თვითონ ტურისტები მიიღებენ მონაწილეობას. გამარჯვების შემთხვევაში დაწესებული ჯილდოებიდან ავარჩევთ პროგრამულ უზრუნველყოფას, რადგან ვფიქრობთ, რომ ეს მეტად ეხმარება ტურისტებს ჩვენს აღმოჩენაში. გვეამაყება, რომ ქართული კულტურის და სამზარეულოს გასაცნობად ტურისტები გვირჩევენ ჩვენ.